გეგმა იმისათვის, რომ დაიკლო 10 კილოგრამი 3 თვეში. ეს არ არის რთული. უბრალოდ მიყევი ამ წესებს და შედეგზე აუცილებლად გახვალ. ნაბიჯი პირველი. კვება. პარეტოს პრინციპი 80-20-ზე. 80% ჯანსაღი საკვები და 20% შენი საყვარელი კერძები. ანუ კვირაში 6 დღე იკვებე ჯანსაღად და მეშვიდე დღეს მიირთვი ის, რაც გიყვარს. კვება დაიწყე ბოსტნეულით და შემდეგ ცილით. კვერცხი, ლობიო, ქათამი, მუხუდო ან თევზი. ნაბიჯი მეორე. მოძრაობა. დღეში 30 წუთი იარე ფეხით, ყოველდღიურად. კვირაში სამჯერ შეგიძლია გააკეთო ძალისმიერი ვარჯიშები. შემოიტანე მეტი მოძრაობა ყოველდღიურ ცხოვრებაში. ლიფტის ნაცვლად გამოიყენე კიბეები. ჩამოდი ერთი გაჩერებით ადრე, თუ რა თქმა უნდა დროში არ იწვევი. ნაბიჯი მესამე. ძილი და წყალი. ყოველდღიურად 7-8 საათი ძილი აუცილებელია. ამიტომ დაიძინე და გაიღვიძე ერთი და იგივე დროს. თუ ქალბატონი ხარ, შენი წონა გაამრავლე 0.03-ზე. თუ მამაკაცი ხარ, შენი წონა გაამრავლე 0.04-ზე. და რასაც მიიღებ, იმდენი წყალი დალიე დღეში. თუ მოგეწონა ეს გეგმა, გაუზიარე შენს მეგობრებს და დაიწყე დღესვე. გამოიწერე ჩემი გვერდი. აქ მეტი სარგებელია. ნაბიჯ-ნაბიჯ.